მოგესალმებით ჩემო საყვარელო გამომწერებო, რადგანაც გვიახლოვდება ახალი წელი, უკვე წინა ვიდეოებშიც ვთქვი, რომ ახალ წლამდე დავხატავ საახალწლო ნახატებს და დღეს დავხატავ კიდევ ესეც საახალწლო ნახატს. საახალწლო ნახატების ალბომი გავაკეთეთ ცალკე, სადაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ მხოლოდ საახალწლო ნამუშევრების ვიდეოები. რა თქმა უნდა, ახლა გავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩემი არხი და დააჭიროთ ზარის ხელას და დამწეროთ თქვენი სურვილები და კომენტარები. დავასხავ ფერებს. ეს არის ჩემი ფერები და დავიწყებ პირდაპირ საღებავით მოხატვას. აი იქ მექნება ესეთი ქვემოთ თეთრი ფერი. ეხლა მთავარია ეს თქვენ დააკვირდეთ კონტურებს და შემდეგ უკვე კადრი აჩქარდება, მაგრამ გეცოდინებათ რა არის შემდეგ დახატოთ. ესე ძალიან მარტივ ფორმებს გააკეთებთ. ესე უმარტივესი. შეგიძლიათ ფორმების შეცვალოთ კიდეც სახლების. ესე. აქ მაქვს თეთრი. აქ მაქვს ცისფერი ადგილი. და ახლა დავიწყებ ამ სახლების გაფერადებას. ესე უბრალოდ გავაფერადებ. ესე გააფერადეთ სხვადასხვა ფერებში. ახლა დავიწყებ ცის გაფერადებას. დამეთანხმებით, რომ ძალიან მარტივი არის. ახლა აქამდე რაც დავხატე. ამ ცისფერს გამოვიყენებთ, აი აქაც გავაფერადებ. ესე. და ირგვლივ გავაფერადებ თეთრად. ეს ყველაფერი არის საკმაოდ მარტივი დამეთანხმებით და ახლა უკვე დავიწყებ სახლების ფანჯრების დახატვას. სულზე გავაკეთებ, დავუშვათ ესეთ მუქ ფანჯარას. ესე. სულზე ღიას.
დავიწყებ აი თეთრების დადებას, ისე სახურავებზე. და ეხლა უკვე რაც თავარი არის, დავიწყებ ხალხის დახატვას. მე დავხატავ რამოდენიმეს და თქვენ მე შეგიძლიათ რომ ბევრი დახატოთ. ესეთი ზამთრის ქუდებით, ხალისიან ფერებში. საბოლოო რაც ეტაპი რაც იქნება, ჩავხატოთ თეთრ ხეებს. ხეებიც ესე მარტივად ძალიან შეგვიძლია ცაში ჩავხატოთ ესე წვრილად ჩიტები. ძალიან სქელი და დიდი ჩიტები არ მოგივიდეთ. ეს. ეს სამით გემშვიდობით მენას შეხვედრამდე.